აღარ უნდა, მოდი, მოდი უკან, მოკეთე მარცხნივ. არ ჩამოიყვანო მაქედან. მოდი. მოდი, მოდი. კაი. კაი, კაი, კაი. აღა დაძრო. ვეღარ დაძრავ ეხა, ჩამოდი უკან, აიღე მარცხნივ და ჩამოდი. მოდი. მე ვხედავ ხეს, მოდი. კაი, ძალიან მოხვედი ეხა. არა ბიჭო, მოდი და ერთი წასვლის წადი რა ნუეფერები. გასწორე. წინ დაძარი და ჩატეხე მარჯვნივ. წინ დაძარი და მერე აიღე იქეთ. როი ხეს არ დამოვიდო. აღონ კაი ხოდი წადი. Where are we, Makeda? Modi, ra, modi, ra, modi, ay, greg, astore, modi, modi. Kide modi, kide modi. Kai, echa dau babane, rapir dapir, ra. Modi, ukan echa.